დღევანდელ დღეს ევროპული ქვეყნები სრული გაცნობიერება არის იმისა, რომ მათ ნამდვილად უნდა გაზარდონ თავდაცვის ხარჯები და რეალურად ინვესტირება უნდა მოახდინონ საკუთარ უსაფრთხოებაში, რაც ცხადია, რომ მართლაც სიახლეა. ეს ერთი მიმართულება, მეორე მიმართულება ეს არის ევროკავშირის გაფართოება და ფიქრი იმაზე, როგორ შეიძლება გავრცელდეს ევროპული უსაფრთხოება იმ ქვეყნებზე, რომლებიც ჯერ არ არიან მისი წევრები, მაგრამ მომავალში იქნებიან და აქ ცხადია საუბარია უკრაინაზე, მაგრამ ვისურვებდი, რომ აქ საუბარი საქართველოსზეც ყოფილიყოს. ღმერთმა დაიფაროს და ჩვენ ამ პროცესის მაყურებლად დავრჩით, მაშინ შეიძლება ეს გადანაწილება ისე მოხდეს, რომ ჩვენ ნაკლები შესაძლებლობა გქონდეს რამე პროცესზე ზემოქმედების და იძულებულები ვიქნათ მივიღოთ ის მოცემულობა, რომელიც ჩამოყალიბდება. თუ ჩვენ აქტიური მონაწილეები ვიქნებით, მაშინ მეტი შანსი არის იმისა, რომ ის ჩვენი ეროვნული ინტერესები იქნას რაღაც დონეზე მაინც წარმოჩენილი. საქართველოს სამწუხაროდ ჩამორჩა იმ დინამიკას, რომელიც ახლა ევროპაში ვითარდება, ევროკავშირი ძალიან აქტიურად განიხილავს სხვა კანდიდატ ქვეყნებთან, მაგალითად უკრაინასთან და მოლდოვასთან დაჩქარებული ტემპით მათი გაწევრიანების შესაძლებლობას, სადაც საქართველოს სამწუხაროდ აღარ არის იმ სავალალო რეალობის შედეგად, რომელიც შეიქმნა ჩვენს ქვეყანაში, რომელიც დააყენა პოლიტიკური პარტია ქართულმა ოცნებამ, ჩვენ ჩამოვჭით ამ საერთო მატარებელს, აღარ ავართ აქ. ამის პარალელურად ჩვენ ხედავთ, რომ უფრო მეტი კონსოლიდაცია მიმდინარეობს ევროპაში, ევროპული ქვეყნები უფრო ერთი ხმით გამოდიან, ერთი ხმით საუბრობენ უკვე დანარჩენ სამყაროსთან და ეს დამოკიდებულება, რომელიც აქამდე არსებობდა ამერიკაზე, თანმიმდევრულად ქრება ევროპაში და ევროპა უფრო დამოუკიდებელ თამაშით ყალიბდება, რაც ძალიან საინტერესო და ძალიან დიდი შესაძლებლობების პანჯარას ხსნის ისეთი ქვეყნებისთვის, როგორც არის საქართველო. ამ პროცესში საქართველოს მე ვხედავ მას შემდეგ, როგორც კი მოხდება პოლიტიკური პარტია ქართული ოცნების ჩამოშორება ხელისუფლებით და ასე ვთქვათ, ისინი არიან ეფექტური კონტროლის განხორციელებლები ამჟამად, როგორც კი საქართველოს მოსახლეობა, ქართული ხალხი ხელახალი საპარლამენტო არჩევნების შემდეგ მიიღებს იმ რეალობას, სადაც შესაძლებელი იქნება უკვე რეალურად ჩვენი ქვეყნის დაბრუნება ევროპულ ორბიტაზე, ანუ ბუნებრივი გზის გაგრძელება, ჩვენ ქვეყნის ბუნებრივი გზის გაგრძელება და მე მინდა ვიმედოვნო, რომ ეს მოხდება რაც შეიძლება უფრო მალე.